ახლა ჩვენი ქვეყნის პირველი პარლამენტის უპროსწორად კი დამფუძნებელი კრების რამდენიმე დეპუტატზე გიამობთ, რომელთა გარეგნობაც დღევანდელი სტანდარტებით ძალიან მიმზიდველია. დღესაც კი ანუ ლამბეროს ან ლამბერსექსუალ ლამბერ ადამიანებზე, წეროს ან პარლამენტარებზე გიამობთ. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. და ახლა განახებთ იმ ადამიანებს, რომლებიც იყვნენ ჩვენი პარლამენტის წევრები და მათ იმ წვერის დარება იმ დროსაც კი მოდური იყო. მოკლედ ეს მოკლევა ჩაატარა სიბოლჯიმ და ძალიან საინტერესო ფაქტებს წარმოგიდგენთ ახლა. რა თქმა უნდა, ეს ცოტა ხუმრობით, მაგრამ ძალიან საინტერესო ბიოგრაფიის მქონე ადამიანები არიან. აი, პირველი ადამიანი ეს არის კაკი წერეთელი და დაიბადა ცნობილი მწერლის გიორგი წერეთლის ოჯახში და 1906 წელს 25 წლის უკვე რუსეთის დუმაში აერჩიეს და იქ სახელი გაითქვა როგორც კარგმა ორატორმა და არაერთხელ იყო დაბატიმრებული სხვადასხვა მეფის რუსეთის დროს და 5 წელი გაატარა ცალკე საკანში, შემდეგ ციმბირში გადაასახლეს და საბოლოო ჯამში 1918 წელს უკვე 26 მაის ხელი მოაწერა საქართველოს დამფუძნებლობის აქტს. იყო სოციალ-დემოკრატიული ფრაქციის ხელმძღვანელი სხვადასხვა პარლამენტში. 1919 წლის დასაწყისში წავიდა პარიზში, სადაც საზავო კონფერენციაზე საქართველოს დელეგაციას ხელმძღვანელობდა. ეს პირველი მსოფლიო ომის დასრულების პერიოდია. 1919 წლის მარტიდან ან დღევანდელი დღიდან არის ზუსტად დამფუძნებელი კრების წევრი, ანუ პარლამენტის დღევანდელი გაგებით პარლამენტის წევრი. შემდეგ გადავიდეთ ახლა უკვე ეს გახლავთ დიომიდე თოფურიძე. დააკვირეთ არაჩვეულებრივად გაწკეპილი წერულაშის მქონე და ვარცხნების მქონე პატრონი, მაშინ თავიდან რო გაიაროს ჩვენს თანამედროვე ქუჩებში, ვერც კი იცით რომ საუკუნის წინანდელი ადამიანია. ხო, ნუ ჰალსტუხზე კიდე შეიძლება იფიქრო ზურიუსია. ხო, 1919 წელს ისიც დამფუძნებელი კრების წევრი გახდა. 1871 წელს არის დაბადებული ხეთაში, სამეგრელოში და სხვათაშორის უნდა გითხრათ რომ ქუთაისის მერიც იყო. სამწუხაროდ ამ ადამიანზე ბევრი ცნობები არ მოგვეპოვება, უბრალოდ ის 1927 წელს ბოლშევიკებმა დახურეს, იმიტომ რომ არ წავიდა ემიგრაციაში და ბოლომდე აქ რჩებოდა მედგრად. ზაქარია გურულზე უნდა გადავიდეთ. ეს ის ზაქარია გურულია, რუსეთის იმპერია მოამრავჯერ რომ დაიჭირა და მოამრავჯერვე რომ გამოექცა. ეს წვეროსანი პატივცემული ადამიანიც საქართველოს დამფუძნებელი კრების, ანუ პარლამენტის წევრი იყო და ურთულესი პერიოდი გამოიარა, იმიტომ რომ 1921 წელი დადგა, შემდეგ უკვე საბჭოთა რუსეთის მიერ საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის დაპყრობის წლები და ამ დროს ანტისაბჭოთა წინააღმდეგობის მოძრაობაში იყო ჩართული და ეს პატივცემული ადამიანიც 1927 წლის რეპრესიებს შეეწირა. მოკლედ, ძალიან ბევრი არის სასაუბრო იმ ადამიანებზე, რომლებიც სიცოცხლეს არიშურებდნენ როგორც საქართველოს რესპუბლიკის გადასარჩენად, ასევე მის გამოსახსნელად უკვე შემდეგ კომუნისტური კლანჭებისგან. ყველა საინტერესო ამბის ენახავად გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი და ასევე კომენტარებში არ დაგავიწყდეთ დაწეროთ კიდევ რა თემაზე გავაკეთო ვიდეო.